ამერიკული ჟურნალი პოლიტიკო წერს, რომ ევროკავშირში ისრების გადატანის კლასიკური თამაში დაიწყო. ევროკომისიის თავმჯდომარე ურსულა ფონ დერ ლაიენი და დიპლომატიური სამსახურის ხელმძღვანელი კაია კალასი მთელი ძალით გაურბიან პასუხისმგებლობას კორუფციულ სკანდალზე, რომელიც აგორდა ევროპულ საგარეო პოლიტიკურ უწყებათა სამსახურის ირგვლივ. საქმე ეხება შესაძლო თაღლითობას მომავალი დიპლომატების წვრთნაზე მრავალმილიონი კონტრაქტების განაწილებისას. ამით კომისიის საქმეს არ იძიებენ. ეს სხვა სტრუქტურაა, ირწმუნება ერთ-ერთი ჩინოსანი ბრიუსელიდან, რითაც ხაზს უსვამს იმას, რომ ფონ დერ ლაიენი აქ არაფერ შუაშია. პოლიტიკოს მონაცემებით მიუხედავად იმისა, რომ ფედერიკა მოგერინი და სტეფანო სანინო ბელგიელმა სამართალდამცავებმა უკვე დააკავეს, კომისიაში განაგრძობენ იმის მტკიცებას, რომ ყველაფერი, რაც მაქინაციებს უკავშირდება, სხვა სამსახურის პრობლემაა და არა ბრიუსელის. ევროკომისიის სამმა მაღალ ჩინოსანმა ღიად განაცხადა, რომ გამოძიებები არანაირად არ ეხება ფონ დერ ლაიენს, მიუხედავად იმისა, რომ სანინო სულ ახლახან დაინიშნა მაღალ თანამდებობაზე სწორედ კომისიაში. კალასმა დიპლომატიური სამსახურის თანამშრომლების და წერილში ბრალდებებს შოკის მომგვრელი უწოდა, მაგრამ იქვე აღნიშნა, რომ ეს ყველაფერი მის მოსვლამდე მოხდა და იგი დაკავებულია სისტემის გაწმენდით. ნათქვამია სტატიაში. ევროკავშირის დეკემბრის სამიტის ფონზე, სადაც ურსულა ფონ დერ ლაიენი ცდილობს მხარდაჭერის მობილიზებას კიევისთვის, ბრიუსელში ნერვიულობენ. ახალმა კორუფციულმა სკანდალმა კიდევ ერთხელ ამხილა ქაოსი კავშირის მართვაში, ვიდრე ევროპას ფასეულობებსა და გამჭვირვალობებს არწმუნებდნენ, სკანდალი საპირისპიროს მაჩვენებელია. ევროკავშირის ინსტიტუტები ცალ-ცალკე ცდილობენ თავის გადარჩენას, ხოლო პასუხისმგებლობა ტრადიციულად ბრიუსელის დერეფნებში ქრება. ფინეთი უარს ამბობს კიევისთვის უსაფრთხოების გარანტიების მიცემაზე. ამის შესახებ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა პეტერი ორბამ ინტერვიუში განაცხადა. უსაფრთხოების გარანტიები ძალიან სერიოზული რამაა. ჩვენ არ ვართ მზად უსაფრთხოების გარანტიების გასაცემად, მაგრამ უსაფრთხოების ორგანიზებაში დახმარება შეგვიძლია. ამ ორ შესაძლებლობას შორის დიდი სხვაობაა, განმარტა პრემიერმა. მან აღნიშნა, რომ უსაფრთხოების რეალური გარანტიები უნდა მოდიოდეს მსხვილი ევროპული ქვეყნებისგან და შეერთებული შტატებისგან და გაკვირვება გამოთქვა იმის გამო, რომ ფინეთი დასახელდა უსაფრთხოების გარანტიების უზრუნველყოფილ ერთ-ერთ ქვეყნად ამერიკის 28 პუნქტიან სამშვიდობო გეგმაში. პრემიერმა თქვა, რომ არ იცის, რატომ აღმოჩნდა მისი ქვეყანა ამ დოკუმენტში. შეკითხვაზე შესაძლებელია თუ არა უკრაინაში ფინელი ჯარისკაცების გაგზავნა, ორბამ განაცხადა, რომ ჰელსინკის არ სურს რუსეთთან პირდაპირი შეტაკების გარისკვა. ბლუმბერგი წერს, რომ ევროკავშირი სუსტი მოკავშირეა. ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი უკრაინაში კონფლიქტის დარეგულირების მომავალ სამშვიდობო გეგმას ევროპის მონაწილეობის გარეშე განიხილავენ. სტატიის ავტორის მარკ ჩემპიონის აზრით, ევროკავშირი მოლაპარაკებების მაგიდასთან არ მიუშვეს, რადგან მას ფიზიკურად არ შეუძლია კონკურენციის გაწევა ძალის დღევანდელი მსოფლიო ცენტრებისთვის. კონტინენტს არ აქვს ის, რაც ჩვენ დროში გავლენას განსაზღვრავს. მას არ აქვს შეერთებული შტატების სამხედრო სიმძლავრე, რუსეთის სტრატეგიული ავტონომია და ჩინეთის საწარმოო ზონა. ევროპა თავის უსაფრთხოებას აგებდა წესებსა და დიპლომატიაზე და არა ძალაზე, რამაც გამოცემის აზრით დღეს ის უძლურ სუბიექტად აქცია. მოსთხოვო ევროკავშირს ხისტი ძალის დემონსტრირება, ეს იგივეა, რომ პროფესიონალ ფეხბურთელს უთხრა ახლა რაგბი ითამაშოს. უბრალოდ წარმოიდგინეთ, როგორც ცდილობს ლიონელ მესი ზელანდიის რაგბის ნაკრების 154 კილოგრამიანი თავდამსხმელი და მაიტი უილიამსის შეჩერებას, წერს ავტორი. სტატიაში ნათქვამია, რომ ევროკავშირი რისკავს დარჩეს უცხო პოლიტიკის ობიექტად, არმიის, ბერკეტების და სტრატეგიული ნების გარეშე. მას არ შეუძლია გავლენის მოხდენა გადაწყვეტილებებზე, რომლებსაც სხვები იღებენ. ფინეთის პრეზიდენტმა ალექსანდრ სტუმბმა განაცხადა, რომ მშვიდობა შესაძლოა იყოს ან კარგი, ან ცუდი, ან რაღაც კომპრომისული ფორმის და მოუწოდა ევროპელებს მოემზადონ კიევისთვის უსამართლო სამშვიდობო პირობებზე. რეალობა ისეთია, რომ ფინეთი და ევროპა მუშაობენ შეინარჩუნონ უკრაინის დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. რეალობაა ისიც, რომ მშვიდობა შეიძლება იყოს კარგი, ცუდი ან რაღაც კომპრომისული ფორმის. რეალობა ისეთია, რომ ჩვენ ფინელები უნდა მოვემზადოთ იმ მომენტისთვის, როდესაც მშვიდობა დაისადგურებს. სამართლიანი მშვიდობის ყველა ის პირობა, რომელზეც ბევრს ვლაპარაკობდით, ბოლო 4 წლის განმავლობაში დიდი ალბათობით არ შესრულდება, განაცხადა სტუმბმა.
იტალიამ მკვეთრად შეაჩერა უკრაინისთვის ამერიკული იარაღის შესყიდვის ნატოს პროგრამა. იტალიის მთავრობაში მიაჩნიათ, რომ უკრაინის კონფლიქტის დარეგულირების პერიოდში კიევს დამატებითი შეიარაღება არ უნდა მიაწოდონ. სააგენტოს ცნობით ამის შესახებ იტალიის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ანტონიო ტაიანიმ განაცხადა. მისი თქმით, ნაადრევი იქნებოდა სამშვიდობო მოლაპარაკებების ფონზე, მის ქვეყანას მონაწილეობა მიეღო უკრაინისთვის ამერიკული შეიარაღების შესყიდვის ნატოს პროგრამაში. თუკი ჩვენ შეთანხმებას მივახცევთ და საბრძოლო მოქმედებების შეწყდება, იარაღი საჭირო აღარ იქნება. სხვა ზომები დაგვჭირდება, როგორიცაა უსაფრთხოების გარანტიები, უთხრა ბრიუსელში ჟურნალისტებს ტაიანიმ, რომელიც იმავდროულად იტალიის ვიცე-პრემიერიცაა. ეს განცხადებები ყველაზე ნათლად მოწმობს იმას, რომ ჯორჯია მელონის მთავრობა შეცვალა უკრაინასთან დაკავშირებული თავისი სტრატეგია მას შემდეგ, რაც მას ფინანსები დაუმთავრდა და მართველი კოალიციის შიგნით დაძაბულობა გადაილახა. მართალია მთავრობა ამტკიცებს, რომ კიევის მხარდაჭერას აგრძელებს, თუმცა ის პირველია ევროპაში, ვინც პირდაპირ განაცხადა, რომ ცეცხლის შეწყვეტაზე მოლაპარაკებების დროს უკრაინისთვის დამატებითი შეიარაღების მიწოდება საჭიროდ არ მიაჩნია. სააგენტო წერს, რომ ოქტომბერში გარკვეული ყოყმანის შემდეგ რომმა მიანიშნა, რომ მზად იყო შეერთებოდა ნატოს ეგრეთ წოდებულ პროგრამას ფარლი. ეს პროგრამა მას შემდეგ ამოქმედდა, რაც ზაფხულში ვაშინგტონმა უკრაინისთვის იარაღის მიწოდება შეამცირა და მოკავშირეებს საშუალებას აძლევს უკრაინისთვის ამერიკული იარაღი იყიდონ. სტატიაში ასევე ნათქვამია, რომ ტაიანის სიტყვები არ ემთხვევა ევროპის მთავარი სამხედრო ლობის გამონათქვამებს, რომლებმაც რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ კონტინენტმა უნდა განაგრძოს სამხედრო წარმოების გაზრდა, მიუხედავად უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის პერსპექტივისა. თურმე ლატვიაში რუსოფობია არ არსებობს და არც კანონები, რომლებიც რუსულ ენას კრძალავს, განაცხადა სეიმის დეპუტატმა ალექსეი როსლიკოვმა, რომელსაც მსგავსი რამ ადგილობრივ პროკურატურაში უთხრეს, თუმცა სისხლის სამართლებრივ დევნას მის წინააღმდეგ მაინც განაგრძობენ. ახლა გამოვედი პროკურატურიდან და რასაც გეტყვით გაგაოგნებთ. სინამდვილეში მადლობა ღმერთს, შედეგი უკვე არის, აქაც კი. აღმოჩნდა, რომ თურმე არასოდეს ბუნებაში არ არსებულა არანაირი კანონი, რომელიც საჯარო სივრცეში რუსული ენის გამოყენებას აკრძალავდა და ეს ყველაფერი მე მოვიგონე. არადა ამაზე დაყრდნობით შეადგინეს მათ სამგვერდიანი საბრალდებო დასკვნა. ასეთი კანონი არ არსებულა. არავის არაფერი აუკრძალავს და ზოგადად ჩვენ წინააღმდეგ თურმე არავინ არაფერს აკეთებს. პირიქით, მხარს გვიჭერენ, სტიმულს გვაძლევენ, ჩვენს ენას იცავენ, მშვიდად ცხოვრების საშუალებას გვაძლევენ. გვეხმარებიან, რომ თავი ვიგრძნოთ როგორც საკუთარ სახლში. ეს ყველაფერი მე გამომიგონია. რუსლიკოვის მე მოუყევი საზოგადოებას და შევიყვანე ის შეცდომაში, რითაც ლატვიის სახელმწიფოს რეპუტაცია გავუფუჭე საერთაშორისო დონეზე, რადგან ამის შესახებ ყველამ შეიტყო. აბსოლუტურად გასაოცარი ისტორია, მაგრამ პლუსი ის არის, რომ მსგავსი კანონი აღარ არსებობს, ანუ ჩვენ ის დავამარცხეთ და ეს უკვე მნიშვნელოვანი ფაქტორია. თუკი ჩემი სისხლის სამართლებრივი დევნის ფასი ისაა, რომ მსგავსი კანონი აღარ იარსებებს, მე მას გადავიხდი, ასე რომ ბრძოლას ვაგრძელებთ, განაცხადა დეპუტატმა. უმცროსი დონალდ ტრამპი გაუწდა ფინანსური სასწაულით, როდესაც მონაკოში ნახა, რომ ყველა ძვირფას ავტომობილს უკრაინული ნომრები ჰქონდა. წაიკითხეთ ზელენსკის კორუფციის შესახებ, ამ ზაფხულში მონაკოში ვიყავი. მე მოგზაურობ მონაკოში და ეს საკმაოდ მდიდრული ადგილია. 2 დღე ვიყავი იქ და ყოველი მეორე მანქანა იყო ძვირფასი იტალიური მარკის, როგორებიცაა პაგანი, ბუგატი და ყველას უკრაინული ნომრები ჰქონდა. გარწმუნებთ, მე ნამყოფი ვარ უკრაინაში 2000-იანი წლების დასაწყისში და ეს არ არის მდიდრული ადგილი. ისინი ვერ შეიძებდნენ სასწაულებრივად ამ სუპერმანქანებს $5 მილიონ. ისინი ამ ფულს იპარავენ და ეს უბრალოდ ერთი დიდი კორუფციული სკანდალია, განაცხადა უმცროსმა ტრამპმა. უკრაინის რადას დეპუტატმა მარიანა ბეზუგლაიამ პარლამენტის ხდომაზე განაცხადა, რომ პროკროვსკი უკვე ფაქტობრივად დაპყრობილია. მინგოროდი სრულიად ალყაშია მოქცეული, რუსები ზაპოროჟიეს უახლოვდებიან და დიდი ხნის წინ შეაღწიეს კონსტანტინოვკაში, ამიტომ უკრაინის არმიის ხელმძღვანელი ალექსანდრ სირსკი თანამდებობიდან უნდა გადადგეს. ჩვენ დღემდე გვაქვს დიდი ხვრელების ჰაჰაერო თავდაცვაში, რის გამოც რუსული დრონები სტაბილურად აღწევენ ჩვენთან დერეფნებით. სიტუაცია უარესდება.
სირსკი დღემდე თანამდებობაზეა, გენშტაბი რეფორმირებული არ არის, არმიის აუდიტი ფაქტობრივად არ ჩატარებულა, ხოლო უკრაინის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე კორუფციული გამოძიებების ფიგურანტია. ესაა ადამიანი, რომელიც საზოგადოებრივი პალატის ხელმძღვანელის პოსტიდან სკანდალით მოხსნეს. იმ ადამიანების რიცხვმა, რომლებმაც ფრონტი თვითნებურად დატოვეს, გადააჭარბა ჩვენი არმიის რაოდენობის მაჩვენებელს რუსეთის სრულმასშტაბიან შემოჭრამდე. მშვიდობა კი არ იქნება კიდევ არაერთ წელს. ბევრი რაღაც სამშვიდობო პროცესების ილუზიაშია. კვლავ შერავთ უკრაინის არმიის, მაგრამ თავს არიდებენ მას და სისტემაში მოხვედრის შემდეგ სხვადასხვა გზის ცდილობენ მისგან თავის დაღწევას. უმცირესობა მართლაც იბრძვის იდეალურად, მაგრამ ამასთანავე მე არავის ვადანაშაულებ. ადამიანის მიმართულება უნდა მისცე, ისინი უნდა ენდობოდნენ სისტემას, ესმოდეთ რა გზას ადგანან და უნდა იცოდნენ, რომ არავინ გაუშვებთ სიკვდილზე მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცამ აითვალწუნა ამ Facebook-ზე პოსტი დაწერა. ახლა როგორც იქნა გარკვეული პოლიტიკური განახლების პირობებში და კონკრეტულად პრეზიდენტის ოფისის გადატვირთვის შემდეგ ჩვენ გვჭირდება სამხედრო რეფორმა, რომ გავარღვიოთ მანკიერი წრე და არ გადავიქცეთ საბოლოოდ ჰოსპისად. სირსკი უნდა გადადგეს, ხოლო არმიის ხელმძღვანელობა თავის თავზე უნდა აიღონ ახალმა მეთეორებმა, რომლებსაც თავდაცვა სრულად აქვთ გადააზრებული. უკრაინელი დეპუტატის დიმიტრო რაზუმკოვის თქმით, თითოეულ უკრაინელს ქვეყნის წინაშე $8,200 მართებს, რადგან სახელმწიფო ვალმა 100%-ს გადააჭარბა. თითოეულ ჩვენგანს, თქვენ, ოლგა, მე, მათ, ვინც ჩვენ გვიყურებს და ბავშვებს, ყველას მართებს $8,200 ამ ქვეყნის, რომ სრულად დაფაროს უკრაინის ვალი. დღეს უკრაინის ვალი აჭარბებს მთლიანი შიდა პროდუქტების 100%-ს. რა არის მთლიანი შიდა პროდუქტების პროცენტები? ესაა ყველაფერი, რასაც ქვეყანა აწარმოებს წელიწადის განმავლობაში, საქონელი, მომსახურება, ყველაფერი და ეს იმაზე ნაკლები ღირს, ვიდრე ის, რაც მან ვალების სახით უნდა დააბრუნოს, განაცხადა რაზუმკოვმა. კიევის საქალაქო საბჭოს დეპუტატმა ალინა მიხაილოვამ განაცხადა, რომ უკრაინის არმიაში აღარავინ დარჩა, რომ მიომოს. ამიტომ ფრონტზე იძულებით მიყავთ ადამიანები ნებისმიერი დაავადებებით, დაწყებული მოტოხილობების მქონე ჯარისკაცებიდან, გაგრძელებული სმენადაკარგულებით, ფსიქიურად დაავადებულებით და ტვინის სიმსივნის მქონე პაციენტებითაც კი. მისი თქმით, მეთაურები იძულებულები არიან ასეთი ადამიანები მიიღო, რადგან უარის შემთხვევაში არმიას საერთოდ ვეღარ შეივსება. ახლა სქემა ასე მუშაობს, კაცებს ქუჩაში იჭერენ კომისარიატების წარმომადგენლები და რეალური სამედიცინო ცნობის გარეშე აგზავნიან მათ სამხედრო ნაწილებში, როგორც ვარგის კადრებს, სადაც ისინი გადიან საბაზო სამხედრო მომზადებას. სამედიცინო კომისიის ვერსიით, ბოლო 2 ასეთი ვარგისი ადამიანი იყო შიზოფრენიით დაავადებული, რომლებიც წლებია ფსიქოტროპულ თერაპიას გადიან. ერთ კაცს ტვინის სიმსივნე აქვს, მეორეს მესამეს ხარისხის ოსტეოპოროზი, 2 დაბადებიდან ყრუა. კიდევ ერთს აქვს ტუბერკულიოზის ღია ფორმა და ძალიან ბევრი ადამიანია ალკოჰოლური დელირიუმით, განაცხადა კიეველმა დეპუტატმა.